გამარჯობა ჩემო მეგობრებო, მე ვქვია დავით ფოხოა და ეს მამაჩემია. ამას მამაჩემს ჩემს მამას ჰქვია რამაზ ბოხუა. მაწერია მე YouTube-ის არხში რამაზ ბოხუა და ეს ჩემი სახელი და გვარი არაა, მამაჩემისაა. კაი, მამაჩემს უნდა უპასუხო კითხვები და ამან უნდა მიპასუხოს. აბა დავიწყეთ. მამიკო, რომელია ნომერ პირველი ყველაზე დიდი ქვეყანა? რუსეთი. სწორია. რომელია ნომერ პირველი ყველაზე გამოწერილი იუთუბერი? არ ვიცი. მისტერ ბისტია. მისტერ ბისტი. კაი. დავაპაუზებ და მოვიფიქრებ კიდე კითხვებს. ბოდიშით რიცა. კაი, ბოდიშით ამაზე მოვიფიქრე უკვე კითხვები. ვეკითხები უკვე რაც შევეკითხები უკვე კითხვებს. რომელია ჩვენს ქვეყანაში პირველი პრეზიდენტი? პირველი პრეზიდენტი საქართველოს ზვიად გამსახურდია. სწორია. ის რომელია მდიდარი ქვეყანა? ყველაზე მდიდარი? ხო. ყველაზე მდიდარი ქვეყანა ამერიკის შეერთებული შტატები. ხო, მეტი? დიდი ბრიტანეთი. ხო, მეტი? საფრანგეთი. ხო, მეტი? გერმანია. და? ლუქსემბურგი და შვეიცარია. ხო, ლუქსემბურგი და შვეიცარია. კაი, ბოდიშით, ერთ წამი. კაი, აბა გავაგრძელოთ, მოვიფიქრე კითხვები. კაი. რომელია ყველაზე კარგი ის ფეხბურთის მოთამაშე? მესი. რა შენ ეხლა? უი შენ! უი! რონალდო. ხო, მეტი? მესი და რონალდო. ოპ, აი, კაი, მეტი? მეტი ვერ. ადრე რო იყო. მარადონა. ხო, მეტი? პელე. ხო, კაი, სწორია. რომელია ყველაზე წვრილი ქვეყანა? წვრილი ქვეყანა. წვრილი. პატარა ქვეყანა? ხო, პატარა ქვეყანა. ვატიკანი. ვატიკანი, ხო. კიდე სან-მარინო. სან-მარინო, ხო. კიდე? კიდე, ხო, კიდეა. ლიხტენშტეინი. კიდე? კაი, თუ მეც ვერ იხსენებ, გეტყვი კირიბატი, საქართველო და კუკის კუნძულები. კაი, გავაგრძელოთ, მოვიფიქრე უკვე. რომელია ყველაზე ოკუპანტი ქვეყანა? ყველაზე ოკუპანტი. აბა, არ ვიცი რა. რუსეთი. რუსეთი, ხო. რომელია ყველაზე ბინძური ქვეყანა? ინდოეთი. ხო, მეტი? მეტი ბანგლადეში. ხო, სწორია. კაი, აბა დაგემშვიდობებით. არა, თუ არა ჯერ კაი, აბა დაგემშვიდობებით. არ დაგავიწყდე რომ გამომიწეროთ და თუ მოგეწონათ ეს ვიდეო დამილაიქეთ. აბა, კაი, აბა დაგემშვიდობებით. აბა, კარგად. ეს.